საქართველოს პრემიერ-მინისტრი რუმინელ კოლეგას შეხვდა შეხვედრის ერთ-ერთი ძირითადი თემა საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული მდგომარეობა და რეგიონული საფრთხეები იყო. პრემიერ-მინისტრმა რუსეთის მიერ აფხაზეთისა და ცხინვალის საოკუპაციო რეჟიმებთან ეგრეთ წოდებული შეთანხმებების გაფორმება საქართველოს ოკუპირებული რეგიონების ანექსიის მცდელობად შეაფასა და რუმინეთს ამ მიმართულებით მტკიცე მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. მხარეები ორ ქვეყანას შორის სავაჭრო ბრუნვის გაზრდის Business activobis გაფართოებისა და საინვესტიციო შესაძლებლობების ხელშეწყობის მიზნით მჭიდრო თანამშრომლობაზე შეთანხმდნენ. Რუმინეთის მთავრობის მეთაურმა ირაკლი ღარიბაშვილს საქართველოს ევროატლანტიკური მისწრაფებებისადმი მტკიცე მხარდაჭერა კიდევ ერთხელ დაუდასტურა. Vlotsav premier-ministrs Sharshan Vilniusshi Evrokavshirtan asotsirebis khelshekrulebis khelmotseras. Premier Gharibashvilis vusurveb iqos pirveli premier-ministri, romelits khels moatsers analogiur shetakhmebas NATO-stan. Asotsirebis khelshekrulebis efekturi ganxortsileba da Evrokavshirtan vizebis shesakheb dialogis dasruleba aris chveni mtavrobis umtavresi prioriteti. Rumineti da misi premier-ministri did akhmarebas gviceben am processhi. Of course, we also spoke about the regional security.